Prometheus Mughime Shishasla tourist abis to Sashishia. Rehabilitatsiis proertis opili khamtsvaneli sensatsiul gantsxadebas aqetebs. Khelisoplabis davalebit tourist abis to Mughumidan dinareshi dasasvleli guirabi daqres tsliari apetrebebis gamoqve Mughumis jeris monaqveti dazianda. Ramats gradobis uzrunrol qopeli balansi daarguia. Amisdan gamoqveulia tvatatsvena romelits dghemde rzeldeba. Specialistebis ganmartebit Mughumeshi touristebis sheqvana daushobelia amis miukhadava tsqaltoboshi Mughumes randomime dghesi amjerat ukve mesamet prezidenti gaxsnis. Asociația Atom Ghumesachukrat Khelisuplebas Marchi Gadasa. Ghumis gadatsemis shemdeg Khelisuplebam datsul territoriaze peradi ganateba daamontazhja da sanausno marshruti shekna. Guirabis gaqra saqiro gaxda soret am sanausno marshrutistvis, romelits Ghumis shida mdinareebidan navit garet gamoslas gulisxmobs. Sakhmtsipo murtulesi proekti sheasrulda ragats megoni arasrul sam tveshi. Mosakhleoba mirekavda da meubneboda ro iseti მუხტები იყო გამოყენებული ასაფეთქებლად, რომ მათი სახლები ზანზარებდნენ. შედეგიც იყო, გაირღვა ჭერი ერთ ადგილზე, ვიცი და ვერ აჩერებდნენ ქვათაცვენას. პროექტის ყოფილი ხელმძღვანელის განცხადებით, ჩატარებული სამუშაოების შემდეგ პრომეთეს მღვიმეში ტურისტების შესვლა საშიშია, რადგან დარღვეულია ბალანსის სისტემა და საჭირო გამაგრებებიც არ განხორციელებულა. ამის შესახებ განცხადების გაკეთება თემურ ჩოჩუამ ქუთაისის პარლამენტის ინციდენტის შემდეგ გადაწყვიტა. ფაქტიურად ერთი და იგივე ხალხი კურირებს ამას ჩკარაჩკარას მეთოდით მუშაობენ, ოღონდ ასიამოვნონ, ესე იგი ხელისუფლებას, სახელმწიფო პროცესები არა თავისთავად, იქ სადაც დადიან ტურისტები და ძალიან დიდი რაოდენობით და მიწის ქვეშ. დაცული ტერიტორიების აგენტოში აცხადებენ, რომ პრომეთეს მღვიმეში ყველანაირი უსაფრთხოების ნორმა დაცულია. ჩოჩუას წარმოდგენილი არგუმენტები უსაფრთხოა, რაც შეეხება უსაფრთხოების ზონებს, მშენებლობის განხორციელებას და საქმიანობას. განხორციელებულია უსაფრთხოების ნორმების დაცვით და საქართველოში მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. მეცხრე ახლის გადამღები ჯგუფი პრომეთეს მღვიმეში არ შეუშვეს. პროექტის ყოფილი ხელმძღვანელის განცხადების მიუხედავად, წყალტუბოში მღვიმეს უკვე მესამედ უახლოეს მომავალში პრეზიდენტი გახსნის.